გამარჯობა გოგოებო ბიჭებო, მოგესალმებით ყველას, მივესალმები სტუმრებს, დარჩით ჩვენთან. დღეს არ გვექნება გაშლა, დღეს მინდა გასწავლოთ ძალიან ძლიერი რუნების ფორმულა, რუნასკრიპტი უფრო სწორად, ნეგატივისგან გასაწმენდად. ხშირად გამომიყენებია პრაქტიკაში, მუშა ძალიან ძლიერია სხვათა შორის და ვფიქრობ თქვენს გამოგადგებათ. მთავარია ის ნახატი, ანუ ის სიმბოლოები რაც იქნება და ცოტა ხანში შემოგთავაზებთ, გაიმეოროთ ზუსტად. არ დებ ახლა სურათს, თქვენ თვალწინ დავხატავთ თანმიმდევრობასაც კარგად დაიმახსოვრებთ და უფრო მარტივი იქნება თქვენთვის ამის გაკეთება. არ დაგავიწყდეთ ჩემოკარგებონ, რომ მაგია, ნებისმიერი მაგია მუშაობს ჩვენი ენერგეტიკის და ჩვენი რწმენის ხარჯზე და რა თქმა უნდა წმენდის წარმატებაც დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად გჯერათ ის, რასაც აკეთებთ. რუნები არის უნივერსალური ინსტრუმენტი და ამიტომ მიყვარს განსაკუთრებით. თუ კი არის სხვა რიტუალებში აუცილებლობა, რომ თვალი მივადევნოთ თვარის ციკლს, გავითვალისწინოთ დღეები, გავითვალისწინოთ პლანეტების მდგომარეობა და ასე შემდეგ, რუნებს ეს არ სჭირდებათ. Ну, სასურველია, რა თქმა უნდა, დაემთხვეს, რომ კლებათ თვარეზე ხდებოდეს ეს ყველაფერი, მაგრამ აუცილებლობის შემთხვევაში ნებისმიერ დღეს შეგიძლიათ გამოიყენოთ. რუნებს არ სჭირდება სპეციალური მზადება, ასკეზები და ასე შემდეგ. კომპლექტში, რა თქმა უნდა, უფრო ძლიერად იმუშავებს. Მაგრამ როგორც გითხარით, რუნები არის უნივერსალური ინსტრუმენტი და ძალიან ძლიერი ინსტრუმენტი და მცოდნის ხელში მართლაც უნივერსალურია, უნიკალურია და დღესდღეობით დადის ესეთი მოსაზრება, რომ ძალიან საშიშია, რომ აგრესიულია. დიახ, არის, მაგრამ მხოლოდ მათთვის, ვინც ბოროტს განიზრახავს. მრავალი წლის გამოცდილება მაძლევს იმის საშუალებას გითხრათ, რომ რუნები ბოროტებას არ პატიობენ. Და თუ რაღაცა გარკვეული პერიოდი იმ ადამიანებმა, ვინც ცუდი ზრახვებით გამოიყენეს რუნები, რაღაც წარმატებას შესაძლებლობა მიაღწიონ, მიზანს მიაღწიონ, სურვილი შეისრულონ, ვიღაცას ცხოვრება დაუნგრიონ და ასე შემდეგ, მერწმუნეთ, ბუმერანგი გაცილებით უფრო სასტიკია ხოლმე, ვიდრე სხვა ნებისმიერი შავი მაგიის დროს. ასე რომ, ფრთხილად იყავით რუნებთან, ყველა ფორმულას და ყველა ეს სკრიპტს და ყველა ბეჭედს ნუ გამოიყენებთ. თუ კი გამოიყენებთ, უსმინეთ ავტორს კარგად, ჩემს რჩევა იქნება აიღეთ ფორმულები ისეთი ავტორისგან, რომლებიც დეტალებში აგიხსნიან, როგორ რანაირად მუშაობს და რომელი რუნა რას ნიშნავს. მაშასე ჩემოკარგებო, კიდევ მისთქმა მინდოდა, რომ რუნები, ეს რუნასკრიპტი ძალიან აგრესიულად მუშაობს ნეგატივის წმენდის დროს, მხოლოდ ნეგატივის წმენდის დროს გამოიყენება. როდესაც გამოიყენებთ, უნდა იცოდეთ, რომ თუ კი რაიმე დაავადება გაქვთ, შეიძლება გააგრესიულდეს ეს დაავადება, გააქტიურდეს, მინიშნებებს მიიღებთ აუცილებლად სიზმრების სახით, დაგესიზმრებათ მტერი, ან მისი უახლოესი ადამიანი, იქნებით დაძაბული, ნერვიული ფონი იმატებს, მაგრამ ეს დროებითია. უნდა ატაროთ მაქსიმუმ 1 კვირა, 3, 5 ან 7 დღე, მაქსიმუმ 1 კვირა, როგორც გითხარით, და შემდეგ უნდა გაანადგუროთ ამ დეტალებს უკვე რუნების დახატვის დროს გეტყვით და რა თქმა უნდა გააქტიურებასაც ხატვის პროცესში შემოგთავაზებთ. Маша сечебом каргебо вигებთ თერთ სრუტა ფურცელს. Ну თუ არ არის საშუალება, შეგიძლიათ უჯრებიანი ფურცელიც გამოიყენოთ და უფრო ადვილად შეიძლება დახატოთ რუნები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის თანმიმდევრობა და ყურადღებით უყურეთ ამ ყველაფერს, როგორ წერ და დაიმახსოვრეთ. მე რა თქმა უნდა კადრს გავაჩერებ და შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახავთ ვიდეოს, გადახედავთ კიდე, მაგრამ ვიწყებთ შუიდან. ეს ერთ-ერთი მთავარი პრინციპია ამ რუნასკრიპტის. ვიწყებთ შუიდან, მე დაგინომრავთ კიდევაც, წერთ პირველ რიგში რუნა მანას. მანაზი არის პიროვნება, ადამიანი, ანუ ვიზეც მოქმედებთ. ეხლა თუ ცოტა ისეთები გამომივიდა არაპროპორციული, ну დამძრახოთ, არც ეს არის პრობლემა. წერთ რუნა მანას, ანუ ვის გულისხმობთ ამ რუნაში, ეს არის მნიშვნელოვანი.
წერის დროს თქვენ თავს თუ უკეთებთ ამ წმენდას, ჩაუთქავთ თქვენივე სახელს, თუ სხვა პიროვნებაზე აკეთებთ, რა თქმა უნდა, დახატვის დროს გონებაში ატრიალებთ ამ ადამიანის სახელს, სახეს და ფიქრობთ მასზე. აქვე გვაქვს რუნა კენაზი, ან კანაზი. Anu ai es manazi, ai ase gerdzeldeba, es kutxe gamodis runa kenazi. Anu vgulisxmobt ak im adamianis problemebs, vistvisats vaketebt tsmendas, me khla shevetsdebi, chota gavamukhoda, upro mkapiot chandes qvelaperi. Runa kenazi, pirdapiri targmanit, iarasats nishnavs, ekalsats da iarasats nishnavs, anu chrilobas. Da, anu vgulisxmobt imas, rom am adamianis problemebis mkurnalobas viçqebt. Es ikneba pirveli nomeri da viçqebt akedan tseras. Meore marjvena marchena gverdidan am pirveli shua formis bechdis tsert pertis aset sakheobas. Perti ornairat shegvizlia davtserot, ar aris es zalyan mishnelovani. Clasicul შემთხვევაში ეს შიგნიდან იწერება, მაგრამ ამ ფორმულაში ავტორმა დახატა ესეთი პერტო, ეს სლავურ რუნებშიც იწერება ესე და აქედან გამომდინარე ჩვენც ავტორის ტექნიკას მიუყვეთ, რომელი ტრადიციის მიხედვით აქვს ეს რუნა დაწერილი. პერტი არის მაგია, საიდუმლოება და ასე შემდეგ, რაც უკავშირდება ყოველივე მაგიურს. Da, ჩვენც ვიღებთ იგივე პერც, რაც ავტორმა დაწერა და ვაგრძელებთ მერე რუნა რაიდოთი. Რაიდო არის გზა, ანუ ის მაგია, რაც მოტანილია ის დარტყმა თქვენზე მაგიური საშუალებით. Ამ გზას ვუკეტავთ და ვუკეტავთ ნაუტიზის საშუალებით. Რუნა რაიდოშივე ჩემოკარგება, ხედავთ რაიდო გზა ჩდება რუნა პერტი. Ნაუტიზი უკაცრავად, ნაუტიზი არის იძულება და ასევე შებრუნებული კენაზის წყალობით შიგნით ხატავთ პატარა კენას, დარტყმას ვაყენებთ ამ მაგიას. მესამე სიმბოლო იხატება იგივე პრინციპით და ანალოგი, ანუ ამ ადამიანს ყოველი მხრიდან წმენდავთ ნეგატიური ჩარევებისგან. Აი ესეთ შებრუნებული პერტო, პერტი, სხვადასხვანაირად უწოდებენ, რუნა რაიდო, ანუ გზა მაგიის. ვაიძულებთ დაინგრეს, დაიშალოს. სხვათაშორის აბრატკაც, როგორც ეძახიან, ანუ უკუ დარტყმა ძალიან ძლიერი აქვს. ვაკეთებთ ამასაც ანალოგიურს და მეოთხეს ისევ გადმოდივართ აქეთ მხარეს და ვწერთ ტეივას. Anu შემტევი ძალა, მეომარი. ეივაზე არის მამაკაცის რუნა, ნიშნავს მეომარს და ვიწყებთ ბრძოლას აი ამ ნეგატივის წინააღმდეგ. ვაძლიერებთ მზის ენერგიით, რუნას სოულით. ეს უკვე შეტევა მიდის ნეგატივზე და ვაგვირგვინებთ მეხუთე სიმბოლოთი. Აქ გვაქვს ორი რუნა, გვაქვს ტურისაზი, ძლიერი შეტევის და ძლიერი დაცვის სიმბოლო და მითოლოგიით ეს არის თორის ურო, ღმერთი ოდინიშვილის თორის ურო არის, რომელიც ყველა გასროლისას ბრუნდებოდა უკან პატრონთან და ვამატებთ აი ეს ზემოდან რუნა კენას ისევ, რომ დარტყმის ძალა მეტი ქონდეს. Sur ეს არის ჩემოკარგებო, მე მგონი მარტივია, რაც მთავარია მე თანმიმდევრობა გაჩვენეთ, როგორი ხატება. Გავწევ ხელებს, თქვენ შეგიძლიათ დასკრინოთ, კარგად დააკვირდეთ და ანალოგიური უნდა გააკეთოთ. Წერთ ესე ფურცელზე, შეგიძლიათ უფრო პატარა გააკეთოთ, რა თქმა უნდა. Და ამბობთ სიტყვებს რუნების ძალით. ვააქტიურებ მოცემულ რუნასკრიპტს ჩემი და სახელსიტყვით, ან იმ ადამიანის სახელსიტყვით, ვისი გაწმენდათ გსურთ, ნეგატივისგან გასაწმენდათ. Და იყოს ასე და ეს ასე არის, ჭეშმარიტად, ამინ, ამინ, ამინ.
Sule sarăș ce mă care gebo, act e urept, nebismierit, cu întuși sa suvelis stichit, un zirit adat upro marte viandot santeli da cețhăze muat arot, da, quat, da act e urebulia, și ghidzliat sa cme oze muat arot, da ga act e urebulia, igi vet quat, aeri stichit, este au istavat cu im stichit, as gulis hmops, omelzeța act e urept, da ghețaut, da, da, ibneut, hoelaze sa suruelia, scheulta nahus, mai surze condet, da, bneuli, tu arari sa misa șualeba, aruci mandilos nema, cu azguci, anu lipsi ce ai tot, mama ca se mai gibita tarus, da, șarui gibida, nic, și gnitroța nacheri, iar este heli, cam tarun, nu bătau, este tava tehneba, da. Imokmedeps, magram, auțilebelia, sul, tank, condet, și de trei scarma lupa, și aris maximum, și de trei zemete, iar aris sa giro, beus roța, sire, ragața, disconfort, cu nob, da, sire negativ, cu nob, sami trei sac mari si icneba, am vadis casul și emdec, se va avt, se tschlze, madluba suhtit samkaros, madluba suhtit runeps, dahmare bistuis, da, atant, an gamdinare tschals, an haier și gabneut, caras gatant, ce gizliat, tamarhot. Ise da ce cehlistiki au gamo genebulia roca da cuaut, da plus amas nebismirit kuintui sasuruel stikiit, kideu ga neitraleb tukue im damcuar perbs. Ez aris negativi, shegizliat unitashic ca ușuat da čarecot, araperi ar mohteba, ase rum ce mung argebo gamo inhenet, da arda gavicdet, am runebis gamo genebit, da gamo genebis dros, Gagim zapte, patrogorz githaret. Șegrizne bebi, șegrizne bagahte agresiuli, sizmrebši, nahotrakaca košmarebi. Da, seve, tuki raime dava de bagahte, dava de bac, gagti urdes, magrames, oela perit, armavalia, am formulis, gamohenebi șemdek, da. Final și gasul și emne, coila peridala, de batavi s-ar ghilas, ardagavit, scade taian periodul și ele, ba, seriozul, cam atât mă ghividet, scade cu Adamiantan, și nautan, tu gareutan, magramit, sodet, vinț damrcenia, dar ceva, holo, vinț samcaros, toal s-a zrisit, asta s-a sfredit, cu nimic, scaure bine, nauțile, bla, avada, agarda, bundeba. Asta e romis ar ghibulet, ce mă cargebo? Gisurăb jamtelubăs, gisurăb bedniere băsta, gisurăb trom, araz dros, ardac cirdet, aseti rituale bis gamuheneba. Magram samcuharot, dresisia, halhi gagije bulida, gaburote bulirom, hoelam hrida negativ sunda veludut. Da. Kondet es dasa cavat, dac mendistuis, gamuheneb, rudesat sa cirot chatulit.